საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის აირაის კვლევის მიხედვით პოლიტიკური ლიდერების რეიტინგში მიხეილ სააკაშვილი, ხოლო პარტიების რეიტინგში ნაციონალური მოძრაობა ლიდერობს. სააკაშვილის რეიტინგი 73%-ია. კითხვაზე ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, ვის მისცემდით ხმას? 53% პასუხობს რომ ნაციონალურ მოძრაობას, 24% ქართულ ოცნებას, 7% კი ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობას, ხოლო 21% ამბობს რომ ჯერ არ გადაუწყვეტია. რაც შეეხება საპრეზიდენტო არჩევნებს, კითხვაზე ხვალ რომ საპრეზიდენტო არჩევნები იყოს, პასუხები შემდეგნაირად განაწილდა. 37% მხარს ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს დაუჭერდა. 24% ბიძინა ევანიშვილს, ხოლო 7% გიორგი თარგამაძეს. ამერიკის რესპუბლიკური კვლევის ფარგლებში ქვეყნის მასშტაბით 1500-ზე მეტი ადამიანი გამოიკითხა. თუ გადახედავთ ბოლო სამკვლევას, ეს არის გივენდიას კვლევები, არის როზნერ კრიმბერგის და არის აირაის, პრაქტიკულად პროპორცია პარტიებს შორის, ამ სამ სავარაუდო პარტიებს შორის, რომელიც მომავალ პარლამენტში შედის ამ კვლევებით, პროპორცია ხმების არის თითქმის ერთდაიგივე. ფაქტორად ყოველ კუთხეში გამგებელი ან უბნის ინსპექტორი არის მიყურადებული, ჩასაფრებული და აკვირდება ამ შეხვედრებს. აქედან გამომდინარე, ნამდვილად ვერ მივიჩნევს არწმუნოთ იმ ციფრებს, რაც არის აქ გამოქვეყნებული. და ის უზარმაზარი ციფრი გადაუწყვეტავი ადამიანებისა. დაახლოებით 30%-ს უახლოვდება ეს ციფრი ორივე კვლევით. რაც პირდაპირ მეტყველებს იმაზე, რომ არის უდიდესი ნაწილი ჩვენი ამორჩევლისა, რომელიც უბრალოდ ვერ ამჟღავნებს თავის პოლიტიკურ სიმპათიებს და ადამიანი, რომელიც პოლიტიკურ სიმპათიას ამ ტოტალიტარული რეჟიმის მართლობის პერიოდში ვერ ამჟღავნებს, ის ცალსახად მხარს აძლევს და მხარს უჭერს ქართულ ოცნებას.